რა არის ციფრული ტრანსფორმაცია და როგორ ფიქრობთ, ეს არის მხოლოდ პროცესების გაციფრულება თუ უფრო მეტი? ციფრული ტრანსფორმაცია პირველ ყოვლისა არის მენტალური გააზრება და ამ გააზრების შედეგად ტრანსფორმირება საკუთარი პროცესების. მხოლოდ გაციფრულება ამას არ შველის. საჭირო არის გააზრება, პროცესების გარდაქმნა და ამ გააზრებული პროცესების მიხედვით მოქმედება. მე ვფიქრობ, რომ ეს არის არამხოლოდ პროცესების, არამედ ბიზნეს მოდელების დონეზე ტრანსფორმაცია. ერთ-ერთი მთავარი ნაწილი ციფრული ტრანსფორმაციის ნაწილში არის სახელმწიფო სერვისების გაციფრულება, რომ მომხმარებლისთვის გახდეს უფრო ხელმისაწვდომი და დროის და ხარჯის დამზოგავი. მთავარი არის ტრანსფორმაცია, სიტყვა, რომელიც გულისხმობს, ანუ პროცესების და თუნდაც სერვისების ეფექტურობამდე მიყვანას, რაც გულისხმობს ასევე რო ჩავშალოთ ბიუროკრატიის შემცირებას, პროცესების დაჩქარებას და მომსახურების და სერვისების მიწოდებას, რადგან ციფრულზე ვსაუბრობთ, ანუ ელექტრონულ ფორმატში, რომ დაჩქარდეს და მაქსიმალურად კომფორტული იყოს საბოლოო მომხმარებლისთვის. 10-ბალიან შკალაზე სად არის საქართველო ციფრული ტრანსფორმაციით? მე ვიტყოდი 1-ს, იმიტომ რომ ანუ სხვადასხვა ციფრული ტრანსფორმაცია არც სახელმწიფოს დონეზე, არც სამომხმარებლო პროდუქტების დონეზე, არც ინდუსტრიების დონეზე არა ვართ გაციფრულები, აღარ ვსაუბრობ ეფექტურ გაციფრულებაზე. გაჩნია, როგორ შევხედავთ ამ სიტუაციას. ჩემი აზრით, სადღაც 3-ან და 4-ან შორის უნდა ვიყოთ. რადგანაც მიუხედავად რამდენიმე წარმატებული პროექტისა, რომელიც იყო საბანკო სფეროში, საფინანსოში, სამშენებლო თუ ტელეკომში, ძალიან ბევრი არის ორგანიზაციები, რომლებიც საერთოდ არ ფიქრობენ ამ თემაზე და ეს იბევრე ჭარბობს იმ მცირე ორგანიზაციებს, რომლებიც უკვე ტრანსფორმირდნენ. შესაბამისად, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ გავიაზროთ, რას ნიშნავს ციფრული ტრანსფორმაცია და თითო ბიზნესებმაც გაითავისონ, რომ ეს არის აუცილებელი მათთვის. გლობალური ციფრული ტრანსფორმაციის ინდექსით ჩვენ 65 ადგილზე ვართ 193 ქვეყანას შორის. ეს რა თქმა უნდა არ არის საუკეთესო პოზიცია, თუმცა ეს ნიშნავს იმას, რომ გვაქვს საშუალება ვიმუშაოთ ამ მიმართულებით და შევეცადოთ, რომ გავაუმჯობესოთ ჩვენი ციფრული ტრანსფორმაციის დონე. ჩემი პირადი შეფასებაც ალბათ ესე 3-4 იქნებოდა ქულა. მე დავფიქრდი და 2-ზე ავწევდი. როგორ ფიქრობთ, რას მიიღებს საქართველოს ეკონომიკა ციფრული ტრანსფორმაციით? საქართველოს ეკონომიკა მიიღებს ეკონომიკის დივერსიფიკაციას, რაც ნიშნავს იმას, რომ შეგვიძლია გავაუმჯობესოთ ისეთი ტრადიციული სექტორები, როგორიც არის მაგალითად სოფლის მეურნეობა, განათლება, გავზარდოთ სამუშაო ადგილები და შევუწყოთ ხელი ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებას და სტაბილურობას. ციფრებზე რთული არის ამ შემთხვევაში საუბარი, თუმცა პირველი, რასაც ციფრული ტრანსფორმაცია მოიტანს, ეს არის მოქნილობა და ცვალებად გარემო პირობებთან ადაპტირების სწრაფი უნარი, რაც კარგად გამოჩნდა, რომ აი ამ COVID ეპიდემიის დროს მნიშვნელოვანი ნაწილი არის. თან ამ ეპიდემიამაც აჩვენა, რომ ოდესაც სხვა გზა აღარ აქვს, ყველაფერს მოდიფიცირდება კიდევაც და იცვლება კიდევაც, იმიტომ რომ ვერამი წარმოიდგენდა, რომ დაუშვათ აი 2 წლის წინ ეს მოშორებული სწავლება, მოშორებული მუშაობა ივარგებდა. ბევრმა ადამიანმა ისწავლა, რას ნიშნავს ციფრი, რას ნიშნავს თუნდაც Zoom-ი ან Teams-ი ან ასე შემდეგ. და ეს ძალიან გამოგვადგება ჩვენ ამ ICT სფეროს, რომ ახალი პროდუქტები შევთავაზოთ მომხმარებელსაც და სახელმწიფოსაც. მე კიდევ ვერ ზომავ, მაგრამ ანუ რასაც გამოიწვევს პირველი, ანუ სახელმწიფოს ციფრული ტრანსფორმაცია უნდა გამოიწვიოს სახელმწიფო სექტორში დასაქმებულთა ადამიანთა გასამედება მაინც, რომ ანუ გამოიცალოს და უფრო ეფექტური გახდეს ამ ხალხის, რომელიც ანუ გათავისუფლდება და ასევე ბიზნესიდან შეიქმნება ახალი ადგილები და ახალი იდეები და ახალი სივრცეები, რომელიც ჯერ გახსნილი არ გვაქვს და ზოგადად დადებითად იმოქმედებს, რა თქმა უნდა, ეკონომიკაზე. როგორ ფიქრობთ, რომელი ქვეყნის მაგალითი უნდა გამოიყენოს საქართველომ და რატომ? მე მიმაჩნია, რომ არც ერთი, იმიტომ რომ ციფრული ტრანსფორმაცია თუ ტექნოლოგიებზე საუბრობ, ტექნოლოგია უპირველეს ყოვლისა არის ისეთი რაღაცა, რომელიც ყოველთვის ახლდება და ყოველთვის ახალი სტანდარტები იქმნება და ესტონის მაგალითს გამოყენება, რომელიც 20 წლის წინ დაიწყო ციფრული ტრანსფორმაცია თუ სხვა ქვეყნების, იგივეა, რომ Windows 95-ით ვიმუშაოთ ახლა თანამედროვე კომპიუტერებზე, რა და ამიტომ ყოველამ უნდა შექმნას ახალი მოდელი და იმას გავყვეთ. ნამდვილად ფიქრობ, რომ ეს ერთ-ერთი სამაგალითო ქვეყანა შესაძლებელია იყოს ესტონეთი, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენს ისტორიულ და კულტურულ გამოცდილებასთან მეტნაკლებად ახლოს არის. სტატისტიკას თუ მიყვებით და დაუჯერებთ, საშუალო სტატისტიკური ესტონელი მოქალაქე დაახლოებით 5 დღეს ზოგავს წელიწადის განმავლობაში ელექტრონული ხელმოწერის მეშვეობით. რა თქმა უნდა, თითოეულმა ქვეყანამ უნდა შექმნას საკუთარი გზა, თუმცა მნიშვნელოვანია საუკეთესო პრაქტიკების
გამოყენება და იმ სტრატეგიის დანახვა და შემჩნევა, რატომ გახდა ესტონეთი ასეთი წარმატებული ამ მიმართულებით. Copy-paste არასოდეს არ მუშაობს. უბრალოდ გადმოიტანე დანერგე, მოგცემს ძალიან ცუდ შედეგს. იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება რაღაც საერთო წარსული კონდეს რომელიღაც ქვეყანასთან, ხო? ჩვენ მაინც სხვა მენტალიტეტის ხალხი ვართ ყოველთვის და სხვა რეალობა დაგხვდება აქ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ არსი გავიგოთ ამ ქვეყნების, წარმატებული ქვეყნების ციფრული ტრანსფორმაციის და ეს არსი გადმოვიტანოთ ჩვენთან. ამ ხრივ ალბათ ყველაზე საჭირო რეფორმა, რაც იქნება გასაკეთებელი, ეს არის საარჩევნო რეფორმა და ეს არის სასამართლო რეფორმა. ეს ორი რეფორმა ხელს შეუწყობს სხვა დანარჩენი დარგების განვითარებასაც.